მოგესალმებით საყვარელო მაყურებლებო, ტემპერატურის მატებასთან ერთად ჩვენი ბლოგიც გახურდა. დიდი ხანია მინდა ამ ვიდეოს გადაღება და დღეს გონი ამინდის ხელს მიწყობს. მეგობარმა მათხოვა კერხერის აი ეს სუპერ ტექნიკა, რომელიც დღევანდელ ვიდეოს კიდევ უფრო საინტერესოს გახდის. მანქანის რეცხვა ყველასთვის ასოცირდება კერხერთან და დღეს მე დავაკერხერებ. მანქანას დავასუფთავებ როგორც გარედან, ასევე შიგნიდან. სამრეცხაოებში ისეთ წვრილმანებს არ აქცევენ ყურადღებას, რასაც მე ვაკვირდები. ამიტომ დროდადრო თვითონვე ვასუფთავებ, რომელ წვრილმანებს გულისხმობდი. მაგალითად, ეს არის შუშის ზედა ნაწილი, კარის სახელური, ღვედი. ასევე ესეთი ადგილი არის სარკე, ღილაკები, კონდიციონერი, უჯრები და ყველა ის მიუდგომელი კუთხე და გრიჭო, რომელიც მრავლად არის თუნდაც ტორპედოზე. დღევანდელ ვიდეოში გვექნება დასუფთავების 4 ეტაპი. პირველ ეტაპზე როგორც ყოველთვის გავათავისუფლებ სივრცეს და დავახარისხებ საჭირო ნივთებს და ნაგავს. შემდეგი ეტაპი იქნება მშრალი დასუფთავება, დამტვერს ასრუტება. მესამე ეტაპზე გვექნება სველი წმენდა და ბოლოს ყველაფერს ავაპრიალებთ. ეს აპარატი არის საყოფაცხოვრებო ტიპის, მძლავრი, გარე გამოყენების მტვერსასრუტი, რომელსაც აქვს ორივე მშრალი და სველი დასუფთავების ფუნქცია, რაც ძალიან მოსახერხებელია, როდესაც მანქანაში გვაქვს დაგვრილი სითხე. დღევანდელი ვიდეო ჩაწერა დასრულებულია, ჩემი მანქანა დაწყრიალებულია, რაშიც ნამდვილად დამეხმარა კერხერის აპარატურა. გემშვიდობებით და რა თქმა უნდა, არ დაგავიწყდეთ, გამოიწეროთ ჩვენი არხი და მოიწონოთ ეს ვიდეო.